თავი მეორე. რამდენიმე დღის შემდეგ კვლავ მოვიდა კაპერნაუმს და ხმა დაიხა სახლშიაო. უცებ ბევრმა მოეყარა თავი, ისე რომ კარში ტევა არ იყო და ასწავლიდა მათ სიტყვას. მოვიდნენ და მოიყვანეს მასთან დავრდომილი, რომელიც 4-ს მოჰყავდა. და რადგან მასთან მიყვანა შეუძლებელი იყო ხალხის გამო, იმ სახლს გადახადეს სახურავი, სადაც იგი იმყოფებოდა და გახსნეს და ჩაუშვეს საწოლი, რომელზედაც იწვა დავრდომილი. იხილა იესომ მათი რწმენა და უთხრა დავრდომილს: შვილო, მოგეტევა შენი ცოდვები. იქ ზოგიერთი მწიგნობა რიჯდა და თავის გულში ფიქრობდა: რატომ ლაპარაკობს ასე? ღმერთს აკმობს, ვის ძალუძს ცოდვების მიტევება ერთი ღვთის გარდა. იესო თავისი სულით მაშინვე მიხვდა, რასაც გულში ფიქრობდნენ ისინი და უთხრა: ასეთი რამ გულში რად გაივლევ? რა უფრო ადვილია თქმა დავრდომილის მიმართ: შენი ცოდვები მოგეტევა თუ თქმა: ადექი აიღე შენი საწოლი და გაიარეო. ხოლო რათა იცოდეთ, რომ კაცისწეს დედამიწაზე აქვს ცოდვების მიტევების ხელმწიფება, უთხრა დავრდომილს: შენ გეუბნები, ადექი აიღე შენი საწოლი და წადი შენ სახლში. ადგა მაშინვე აიღო თავისი საწოლი და გამოვიდა ყველას თვალწინ. ყველა განცვიფრდა და ადიდებდა ღმერთს, ამბობდნენ: არასოდეს გვინახავს მსგავსი რამ. კვლავ გავიდა გზაზე, მთელი ხალხი მიდიოდა მასთან და იქ ასწავლიდა მათ. გაიარა და დაინახა საბაჟოსთა მჯდომარე ლევი ალფესი და უთხრა: გამომყევი მე. ისიც ადგა და გაჰყვა მას. როდესაც მის სახლში დაჯდა, იესოსთან და მის მოწაფეებთან ერთად იჯდა ბევრი მებაჟე და ცოდვილი, რადგან მრავალნი იყვნენ იქ, ვინც გაჰყვა მას. რა კი ფარისეველთა მწიგნობრებმა დაინახეს, რომ ის მებაჟეებთან და ცოდვილებთან ჭამდა, მის მოწაფეებს უთხრეს: რატომ ჭამს მებაჟეებთან და ცოდვილებთან? ეს რომ იესომ გაიგონა, უთხრა მათ: მკურნალი ჯამრთელებს კი არა სნეულებს სჭირდებათ, მართალთა კი არა, ცოდვილთა მოსახმობად მოვედი. იოანეს მოწაფეები და ფარისეველნი მარხულობდნენ. მოვიდნენ მასთან და უთხრეს: რატომაა რომ იოანეს მოწაფეები და ფარისეველთა მოწაფეები მარხულობენ, შენი მოწაფეები კი არ მარხულობენ? იესომ უთხრა მათ: განა შეუძლიათ მარხულობა მეკორწილეებს, ვიდრე ნეფე მათთან არის? ვიდრე ნეფე თან აყავთ, არ შეუძლიათ მარხულობა, მაგრამ მოვა დღები, როცა ნეფე წაერთმევათ და იმარხულებენ იმ დღეს. ძველ ტანსაცმელს არავინ დაადებს საკერებელს ახალი ქსოვილისაგან, თორემ ახალი დაკერებული მოხევს ძველს და უარესად გაიგლიჯება. არავინ ჩაასხამს ახალ ღვინოს ძველ ტიკებში, თორემ ღვინო ტიკებს დახეთქავს და ღვინოც დაიკარგება და ტიკებიც. არამედ ახალ ღვინოს ახალ ტიკებში ასხამენ. მოუხდა მას შაბათ დღეს ყანებზე გავლა და მისმა მოწაფეებმა თავთავების კრეფა დაიწყეს. ფარისევლებმა უთხრეს მას: აჰა, რატომ აკეთებენ, რაც შაბათ დღეს არაა ნებადართული? უთხრა მათ: არასოდეს არ წაგიკითხავთ რა ქნა დავითმა, როცა გაუჭირდა და მოშივდა მას და მასთან მყოფთ? როგორ შევიდა ღვთის სახლში აბიათარ მღვდელმთავრის დროს, ჭამა საწინაშეო პური, რისი ჭამის ნებაც არავის ჰქონდა გარდა მღვდლებისა და თავისთან მყოფებსაც დაურიგა? უთხრა მათ: შაბათი ადამიანისათვის არის შექმნილი და არა ადამიანი შაბათისათვის. ამრიგად, შაბათის უფალიც არის კაცისზე.